რა უნდა გაკეთდეს ხელისუფლების შესაცვლელად, აი ამაზე ეხლა დაიწყება თუ არა მუშაობა და ბოლო დროს ძალიან შესუსტებული კოორდინაცია და ერთობა ოპოზიციაში. დიდი მადლობა. კოორდინაცია შესუსტებული, ეხლა იცით რა, შესუსტებული კოორდინაცია არ საჭიროება მოითხოვს, კოორდინაცია ძლიერდება. ეს საჭიროება ეხლა დადგა. ასე იყო წინა პერიოდშიც. მე არ მჯერა ამ ხელისუფლების გამოსწორების დარჩენილ დღეებში 24 წმენდე, რა თქმა უნდა, და არც ვიღლი თავს და არც საზოგადოებას გადავღლი ამ ხელისუფლების ცვლილების გარეშე არანაირი რეფორმები, მით უფრო ევროპის მიმართულებით, ევროსტრუქტურების მიმართულებით ნაბიჯი არ გადაიდგება, იმიტომ რომ დეკლარირებულად 18 პოზიცია ახლა არაერთხელ თქვეს და თუ მაინდამაინც გინდა ადამიანს რომ დაუჯერო იმ ჯგუფს ბიძინა ივანიშვილს როგორც ოლიგარქს ერთხელ როდესაც შენ შესაძლობაზე შეგიყვანა, ანუ მოგატყულა, იმის შემდეგ მეორეჯერ მოგატყულა, დაუჯერ მესამეჯერ, მეოთხე, ხა მეხუთეჯერ თუ დაუჯერებ, აქ უკვე შენ კი არ ტყუილდები, გაწყობს რომ მოგატყუილოს. გაწყობს რომ შეხვიდე შესაძლებლობაში გაანზრახე. ესე იგი თამაშობ, მართლა გეუბნებით. ეხლა თუ ვინმეს ჯერა რომ რაიმე რეფორმებს გაატარებს ბიძინა ივანიშვილი, ეხლა ასეთ ადამიანებთან მე კოორდინაციაში კი არა, გამარჯვებას აღარ ვეტყვი, რას ვლაპარაკობთ? ვინ გესახებათ ასეთ არა, თუ კი გამოჩნდებიან, არ ვიცი ხა. არა, მაგრამ ფიქრობთ რომ არა, მე ეხლა ვითვალისწინებ რას, რომ ეხლა ვთქვი და გავიმეორებ, რომ ქართული ოცნება მისი პროპაგანდა, მისი ზღვა რესურსი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს და მათ შორის არიან ადამიანები, რომელშიც ინვესტიციას დებს ეხლა ქართული ოცნება, რომ რაღაცა ცნობადობა გაუზარდოს, თუ ასეთი ცნობადობა მცირე აქვს თუ არა აქვს შეუძინოს და საკომუნიკაციო, ასე ვთქვათ, უნარებით აღჭურვილი ადამიანები გახადონ მოლაპარაკე თავებად სხვადასხვა ეთერებში იარონ, თითქოს ოპოზიციისკენ გადმოხრილი ადამიანები იყვნენ და კრიტიკულ გადამწყვეტ მომენტში პოზიციებს ცვლიან და არ გვინახავს თუ რა? არ გვინახავს თუ რა? მე ჩემის აზრით ახლა მთავარს ასევე მთავარად მივიჩნევდი იმ საზოგადოების ნაწილს, რომელიც აღარც ქართული ოცნების მხარდაჭერია, არ არის ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი, დროდადრო ეძებს იმ ასე ვთქვათ, არჩევანს, რომელიც უნდა გააკეთოს, სიმართლე გითხრათ, ბევრი რამ ასეთ ადამიანებზე იქნება ეხლა დამოკიდებული. და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ჩვენ, რომ ხელი შევუწყოთ კომპლექსებისგან გათავისუფლდეს აი ეს ნაწილი საქართველოს მოსახლეობისას. ეხლა უნდა გულახდებად უთხრათ რა გვინდა ჩვენი თავისუფლება დავკარგოთ, კი ბატონო, არ ვითანამშრომლობთ. გვინდა რომ მოვიპოვოთ და შევინარჩუნოთ და განვავითაროთ, მაშინ უნდა ვითანამშრომლოთ. მე დარწმუნებული ვარ, ვითანამშრომლობთ, დარწმუნებული ვარ, ვგულისხმობ კონკრეტულ პარტიებს, არა, საზოგადოების რიგით წარმომადგენლებს. არ არის აქ ეხა იმისი დრო და ვეღარ იქნება და ეს ასე რომც არ იყოს, ვინც იქნებით საკმარისად ვართ ბევრნი. აქ ყველაფერთან ერთად უკვე რაც ყველას გვახარებს არის ძალიან დიდი მხარდაჭერა მთელი დასავლეთის, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობის, იმ ადამიანების, ვისაც პასუხისმგებლობა აქვს წლების განმავლობაში, რომ ქვეყანაში რეფორმები გატარებულიყო, მათაც დაინახეს, ეს არ მოხდა. ევროპაშიც ანალოგიური რამ მოხდა და ეს ასე თანხვედრაში არასოდეს არ მოსულა. ამერიკელებს ჰქონდათ განსხვავებული პოზიცია ევროპელებისგან, ევროპელებს ჰქონდა ბევრად რბილი პოზიცია ვიდრე ამერიკელებს რიგ საკითხებთან დაკავშირებით. დღეს ეს ყველაფერი შეიცვალა. ახლა ჯერი არის საზოგადოების აქტიურ ნაწილზე, მათ შორის რა თქმა უნდა ჩემზე და თითოეულ ჩვენგანზე აქ. მე დღეს ვთქვი და არ დაგიმალავთ, თუ ეს ყველაფერი დაიკარგა, აორთქლდა და ახდა ოცნება ბიძინა ივანიშვილის, მე რა მინდა პოლიტიკაში, ანუ რა საქმეზე ვარ, რა უნდა გავაკეთო, ხო? ამიტომ არც მძიმე იქნება ბრძოლა, მაგრამ ხელისუფლების ცვლილების გარეშე მე გარღვევას ვერ ვხედავ. რაც მოემსახურება ხელისუფლების ცვლილებას, ყველაფერს გავაკეთებ, რომ იყოს, რა თქმა უნდა, კონსოლიდირებული პოზიციებით, ასე ვთქვათ, გეგმა მიკითხეთ, გაჟღერებული და ვაცნობიერებ, რაც არ უნდა დიდი იყოს ნაციონალური მოძრაობა და გადამწყვეტ როლს თამაშობდეს პროცესში სხვებთან ერთად, როგორც ლელო, როგორც ცალკე აღებული ეხა ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს, ხო? ეხა ნაციონალური მოძრაობის ძალა მაშინ არის უფრო ძლიერი, როდესაც ის მისი პროტესტი კონსოლიდირდება სხვა მცირე საპროტესტო ჯგუფების პროტესტთან. და მე როგორც თავმჯდომარე, მართლა ვალდებულად ვთვლი თავს, რომ თუ კი სადმე ვინმესთან რამე ასახსნელია, ეს ახსნა განმარტება მიეცეს. ამიტომ ეხა გაცხადებული იქნება კონკრეტული, რა თქმა უნდა, ბუნებრივია მოთხოვნები და ბრძოლა დასრულდება გამარჯვებით, მე ამისი მჯერა. მე არ მინდა რომ თავდაღუნულმა და შერცხვენილმა ვიარო ყველაფერს თავი დავანოთ ამ ქვეყანაში. არ მინდა რა ნამდვილად, ესე არის. აი დღესაც ხო გამიგონია ხა დღესაც შემორჩა, წარმოიდგინეთ რა. არ უძღოდა წინ, მაგრამ ითქვა, ხო, ხელისუფლება, ნუ გაიქცა, ასეთი ინტერპრეტაციები გაიქცა 21 წელს. ხო? ჩვენ ეხლა ხელისუფლებაში არ ვართ, ოპოზიციაში ვართ, ბევრნი ვართ, ვიცით, მართლები ვართ, ვიცით. შემთხვევით ცოტა მეტი თავდადება ხო არ არის საჭირო? თუ ეს არის საჭირო, ეს სადოდებაც იქნება. არ ვეთანხმები, არც ერთ ადამიანს არასოდეს არ ვეთანხმებოდი. ოპოზიცია ვიღაცის თვალში, ყველასი არა, ყოველთვის იქნება უკეთესი იმედის დამტოვებელი, სანამ ხელისუფლებაში არ მოვა, სანამ არ შეცვლის რეჟიმს. მაგრამ შეიცვლება ეს ყველაფერი, იმიტომ იმდენად ნათელი და წყალგამყოფი ხაზი გაივლო, იმდენად ჭეშმარიტების მომენტია, იმდენად ცხადი არჩევანის წინაშე დავდექით. განა რა გადაულახავი, არ ვიცი, წუხელები უნდა გვქონდეს ჩვენ ერთმანეთის მიმართ, რომ ახლა ვერ დავდგეთ და ვინც დავდგებით ერთად ჯამში, იმდენად ძლიერები ვიქნებით და იმდენად ბევრი ვიქნებით, საკმარისია და ვინც არ შემოუერთდება ამ ბრძოლას, მათაც მივუძღით ამ გამარჯვებას. კონკრეტულად გეგმის თაობაზე მე გულწრფელად გეტყვით, არ ვსაუბრობ ხოლმე, რატო ეხლა, იმიტომ რომ დღეს ეხლა თქვენთან ეთერში რაღაცა კონკრეტული გეგმა გავაცხადო, რომელიც რა თქმა უნდა არსებობს და იარსებებს და ამის შემდეგ ისა, ნიკა, მიკროფონი გაგეთიშა და არ ვიცი რატო. პროპაგანდას ქართული ოცნებისას შესაძლებლობა მივცე, რომ განავითაროს თავისი ბოროტის რახვები, რა და შეცდომაში შეიყვანოს საზოგადოება, რომელსაც დაცინის და დაცინა მათ შორის დღეს მთელ დასავლეთს. დასავლეთმა ჩაუწერა, რა ვიცი, იმსაუბრო თუ არა ამაზე, ხო? დეოლიგარქიზაცია, როგორც ერთ-ერთი მთავარი და თქვა რომ ოლიგარქი პრობლემა და დაწყებული გვაქვს ეს პროცესიო, რას ლაპარაკობ? დაწყებული გვაქვს ეს პროცესი. აი, პირველ რიგში დაცინა ფონ დერ ლაენს, ხო, ურსულას, რომელსაც აგინა მანამდე, აგინა როგორც ევროპის სახალხო პარტიის ერთ-ერთ ლიდერს. კამპანიურად აგინეს, ლანძღეს და დღეს დაცინა. და თუ თავმოყვარეობა არის და არის, თუ ღირსება გვაქვს და გვაქვს, თუ ჯანმრთელები ვართ და ჯანმრთელები ვართ, თუ მართლა გვტკივა ამ ქვეყნის მომავალი და გვტკივა, თუ გვინდა რომ ჩვენც არ დატოვოთ ქვეყანა და მართლაც არ დაიცალოს და არ გავახაროთ ასეც ბიძინა ივანიშვილი, უნდა ვიმოქმედოთ. ეს მოქმედება იქნება, რა თქმა უნდა, რაციონალურიც, პრაგმატულიც, მეთოდურიც, ემოციურიც, მაგრამ უკან დაუხედავი, უკან დახევა აქ არ იქნება. აღარ შეიძლება სადღაც რომ და ის ადამიანი, ვინც იტყვის და ამბობს, არ ვიცი, თქვა ვინმე, ალბათ ვერ ვადევნე, ეთერებში ვიყავ სამწუხაროდ, რომ იცით, მოდით კიდე ერთხელ ვცადოთ. ხო, მე გვეკითხე მე და ჯერ არ ვიცი, ჯერ არ გამოკვეთილა სალომე ზურაბიშვილის გარდა, რომელიც ითხოვს, რომ ანუ ოპოზიციამ ცადოს. ჩვენი სამოქმედო გეგმა ასეთი აშკარა და მატერიალური სახით მოცემული არასოდეს არ ქონია. დღევანდელი ევროკომისიის დიახაც მოსაზრებები არის პროგრამა. გნებავთ საარჩევნო პროგრამა დაარქვით, კიდე იმ რეზოლუციას დაარქვით პროგრამა და საგზაო რუკა. იმით უნდა ვიხელმძღვანელოთ. მორჩა გათავდა. აქ ნების საკითხია უბრალოდ და მონდომების და დაუღლელობის. ორი სიტყვა მინდა თქვა ქალბატონ სალომე ზურაბიშვილზე. აი, ძვირფასო მაყურებელო, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს ყური არ უნდა ვუგდოთ. და რატო გეტყვით? თუ კი ვინმე თამაშობს ახლა ძალიან ნეგატიურ როლს, აი ამ პროცესში თამაშობს ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. უფრო ნეგატიურს ვიდრე ირაკლი კობახიძე. უფრო დამაზიანებელი, უფრო ინტერესების შემლახველი ჩვენი ქვეყნისა. ქალბატონი, რომელიც ბედავს და საუბრობს, რომ ივანიშვილი არის წმინდა და ივანიშვილი რა შუაშია და რო არა ოპოზიცია და რო არა სამოქალაქო საზოგადოება და არ ვიცი ვის არ დააბრალა გარდა ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნებისა, იმ რეზოლუციაში ვერ მოხდებოდა და დღეს, არ ვიცი, მთელი ამპლობით განცხადება გაუკეთებია, თურმე რომ ოპოზიციას მოუწოდა, შეეშვით, ნუღარ დადიხართ ბრიუსელში. მიმიშვით ღუმელთან მეო და ქალბატონ ზურაბიშვილს უნდა ახლა ვინმე დააჯეროს და დაარწმუნოს, რომ უნდა დაიწყოს პროცესი დეოლიგარქიზაციისა ბიძინა ივანიშვილმა და ვინ გამოდის ქალბატონი ზურაბიშვილი თითქოს განზე ოდნავ გამდგარი ადამიანი, რომელიც ცდილობს პოზიციონირდეს განსხვავებულ ადამიანად, ვიდრე ქართული ოცნება, ავიწყდება რომ არის აღჭურვილი რაღაცა შესაბამისი უფლებამოსილებით, რომელსაც შეუძლია პოზიტიური როლი შეასრულოს, პოლიტპატიმარი შეიწყალოს, განცხადება გააკეთოს ბოლო-ბოლო ღირსეული მიხეილ სააკაშვილთან და დაკავშირებით, ხო? გინდა არ გინდა მისი განცხადებები ვრცელდება, ვინაიდან სტატუსი აქვს პრეზიდენტის, მაგრამ საპირისპიროდ საუბრობს და ჩნდება აქ ეჭვი, რომ ეს ადამიანი ასრულებს არა თუ ნებს თუ უნებლიეთ, არამედ ასრულებს, არ ვიცი ეხლა მისი გული წადილია, აქ არ შევალ სპეკულაციებში, თხოვნით, შანტაჟით თუ რას აკეთებს, ბიძინა ივანიშვილის თვის კუთხეების დანგვალებით რომ არის ეს ადამიანი დაკავებული, როგორ არ უნდა ვთქვა.